ძალიან საყურადღებოა ის დინამიკა, რაც ბოლო ერთი კვირა მეტი უფრო 10 დღე გაჩნდა ქვეყანაში, თანდათანობით მზარდი ინფიცირების მაჩვენებელი. დადებითობის მაჩვენებლის ზრდის დინამიკა, როგორც ბოლო 7 დღის, ისე ბოლო 14 დღის, ერთადერთი არის ის, რომ სიკვდილიანობის მაჩვენებელი და რიცხვი თანდათან იმატებს და ეს ყველაზე მძიმე ინდიკატორი, ასე ვთქვათ, ქვემოთკენ მოდის, რაც რა თქმა უნდა კარგია. ამიტომაც არის აცრების საჭირო. ჩვენ შეხეთაშორის მინდა მოგახსენოთ, რომ ეხლა გუშინ გავაკეთებით ანალიზი, რომ 15 მარტის შემდეგ რაც აცრები დაიწყეთ ქვეყანაში, ხო, იმ რიცხვიდან დღემდე გარდაცვლილია კოვიდით ქვეყანაში 1668 ადამიანი და 1664 არ იყო ვაქცინირებული, ანუ 98.6% ამ გარდაცვლილების არ იყო ვაქცინირებული. არც ერთი ჩვენ გვაქვს ასევე ანალიზი, მალე გამოვაქვეყნებთ ალბათ 10 დღეში, ერთჯერადი ინფექციის, ერთჯერადი აცრის შემდეგ რამდენი იყო, ვთქვათ, ინფიცირება, ეს არის სადღაც 0.8%-ის ფარგლებში და ორჯერადი აცრის შემდეგ რამდენი იყო ინფიცირება, ეს არის დაახლოებით 0.3%-ის ფარგლებში. სხვადასხვა ვაქცინებზე ეს სხვადასხვა არის, ეს დეტალები გამოქვეყნდება, მაგრამ თავი რა არის, რომ ორჯერ აცრილებში ჩვენ უკვე კოვიდით სიკვდილიანობა არ გქონია. ყოველ შემთხვევაში მე ეს ინფორმაცია არ მაქვს. ანუ ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორია, რომ ეს ვაქცინები პირველ რიგში იცავენ მძიმე გართულებისგან და მძიმე გამოსავლისგან. ეპიდემიოლოგიური რისკები არის, რა თქმა უნდა, და სერიოზული, იმიტომ რომ ეს ზრდა მოგესწრებათ ახალი შტამების ხარჯზეა. ჩვენ გასულ კვირაში ქონდა დადასტურება ამატებით კიდე 25 დელტასი, ანუ ეგრეთ წოდებული ინდური შტამის, და თანდათან ინდური შტამის ცირკულაცია მთლიანად ევროპაში ანაცვლებს ბრიტანული შტამის ცირკულაციას და როგორც არის პროგნოზი, სადღაც აგვისტოს შუა რიცხვებში ის თითქმის სრულად ჩაანაცვლებს ბრიტანულ შტამს. ამიტომ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად, ამიტომ ის რეკომენდაციები, რაც დარჩა, რომ ყველგან დახურულ შენობებში და ღია სივრცეებში, სადაც ბევრი ხალხი იკრიბება, უნდა ვატაროთ, მაგრამ ასევე რეკომენდირებულია, რომ თუ ძალიან არ შეგაწუხებთ და ატაროთ პირბადე, მე მაგალითად ვატარებ გარეთაც პირბადეს, როდესაც დავდივარ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დაცვის საშუალება და ამაზე უარი არ უნდა ვთქვათ, ისევე როგორც უარი უნდა ვთქვათ დიდ თავშეყრებზე. აი მაგალითად დღეს ერთი რეკომენდაცია ჩვენი იყო, რომ თუ იქნება კონფერენციები ამ ზაფხულს შეკრები, იქ დაუშვან მხოლოდ ორჯერადად აცრილი ადამიანები. იგივე სასტუმროებში, რომ იყოს უსაფრთხო სასტუმრო, აუცილებელია, რომ სასტუმროს პერსონალი სრულად იყოს ორჯერადად აცრილი და იმ სასტუმროს ტერიტორიაზე, სადაც ტარდება შეკრება, კონფერენცია, სხვადასხვა, ვთქვათ, მიზეზით შეკრება, აუცილებლად იყვნენ ორჯერადად აცრილი ადამიანები. აი დღეს ეპიდსიტუაციის შეკავების მთავარი გზა გადის აცრებზე. ამიტომ ჩვენ თუ გვინდა, რომ სიტუაცია არ გართულდეს, მაქსიმალურად უნდა აიცრას მოსახლეობა. დღეს ვაქცინის დეფიციტი ქვეყანაში არ არის, ვაქცინები არის სამყოფი რაოდენობით, კიდევ შემოვა. ეხლა AstraZeneca მოგესწრებათ, გუშინ წინ მივიღეთ 5000 დოზა ავსტრიისა ჩუქარი, ამიტომ 10-12 კვირა ვინც არიან სულ ამოიწურება და ამ კვირის ბოლოს დიდი ალბათობით იქნება ასევე 53000 დოზა ის, რაც უნდა შემოსულიყო კოვაქსით. ვფიქრობთ, რომ ამ დღეებში, სადღაც ერთი კვირის განმავლობაში უნდა შემოვიდეს ქვეყანაში, ამიტომ ყველას, ვისაც ეკუთვნოდა მეორე დოზა AstraZeneca-სი, უკვე განურჩევლად იქნება 10 კვირა, 12 კვირა თუ უფრო ადრე, რა თქმა უნდა, ყველა ამ ადამიანს AstraZeneca გაუკეთდება. ისევე როგორც სხვა ვაქცინებთან მიმართებაში იცით, დაანონსდა, რომ ივლისში მეორე ნახევარში ასევე საწყისი დოზები Pfizer-ის იქნება ქვეყანაში და დაიწყება Pfizer-ითაც, ვთქვათ, აცრები. ბატონო, AstraZeneca-ს ფუტბოლისტებზე, რომელიც აქტრიდან მიიღეს, ჯერ მხოლოდ 20 დღის შესაძლებლობა აქვს, რომ ისე მოგვიწევთ.
ეს სტრატეგიული შეცდომა ნამდვილად არ იყო, AstraZeneca-ს ვაქცინის გაყოფა არ შეიძლებოდა, რადგან ის იყო მოკლევადიანი და ჩვენ გავყავით ორჯერადად 129,000 დოზა. ანუ COVAX-თან ხელშეკრულება იყო სამ მოწოდებაზე 129,000 დოზის და ის გაიყო ორად. ამიტომ ეს სტრატეგიული შეცდომა არ იყო. პირველი დოზით 129,000-ის ნახევარი აცრილი არ არის ქვეყანაში ჩერ. Да. ყველას ვინც იწრება და სჭირდება შეუძლია ამობეჭდოს იმ დაწესებულებაში სადაც აიცრა ამობეჭდავენ ეგრეთ წოდებულ COVID სერტიფიკატს.